საქართველოში მიმდინარე პოლიტიკურ პროცესებს აფასებს დამოუკიდებელ ექსპერტთა კლუბის პრეზიდენტი სოსოცის კარიშულმა წინასაარჩევნო პერიოდში პოლიტიკური მოთამაშეებისთვის თანაბარი გარემოს უზრუნველყოფის აუცილებლობასა და საგარეო ფაქტორების გავლენაზე ისაუბრა. მისი თქმით, პრობლემა რჩება სასამართლო სისტემაში არსებული დარღვევები და წინასაარჩევნო კამპანიის წარმოებისას სახელმწიფო სტრუქტურების საზოგადოებაზე ზეწოლა. დისკუსიაში მონაწილეობა არასამთავრობო ორგანიზაციების, პოლიტიკური პარტიებისა და მედიის წარმომადგენლებმა მიიღეს. საუბარი იმაზე, რომ რაიმე ტიპის თანასწორობა არის საარჩევნო ველში, არ იქნებოდა სამართლიანი. სწორედ იმიტომ, რომ თავად სამართლიანობა უაღრესად შესამჩნევად კოჭლობს ჩვენს ქვეყანაში. მედია ჯგუფები, არასამთავრობო ორგანიზაციები, საერთაშორისო ინსტიტუტები იქნებიან ყოველდღიურ რეჟიმში გადასული, რომ რაღაცა არ გაფუჭდეს და პირიქით რაღაცა ნორმალურად ჩატარდეს, რა თქმა უნდა კარგი არის და მიგვიყვანს საბოლოოდ იმ შედეგამდე, რომ ესე ვთქვათ, სრულყოფილად არა, მაგრამ ნორმალურად ჩატარდება არჩევნები.